დღეს 1 ივნისია ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. საქართველოში ეს დღე ტრადიციულად მრავალრიცხოვანი ღონისძიებებით აღინიშნა, თუმცა ეს მხოლოდ საზეიმო ნაწილია. სინამდვილეში ჩვენს ქვეყანაში ისევე როგორც სხვაგან ბავშვებთან, უბრალოდ მათ უფლებებთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემები არსებობს. მატრისაში გაეროს ბავშვთა ფონდის კომუნიკაციების პროგრამის ხელმძღვანელი მაია ქურციკიძე და ბავშვთა ფსიქოლოგი მაია ცირამოა. Საღამოშიდობისა ქალბატონებო, მადლობა მოგზაურობისთვის. ჩვენ დღევანდელი საუბარი მინდა სულ აი ორი დღის ამბით დაიწყო, როდესაც პოლიციამ ერთი ბოთლი ლუდის ქურდობაზე დააპატიმრა უნარ შეზღუდული მოზარდი. საქართველოში არის სერიოზული პრობლემა, როგორც ჩანს, საერთოდ ბავშვებთან მოპყრობის. ზედმეტი ხო არ მოზდის ჩვენ სახელმწიფოს ბავშვებთან ურთიერთობაში. ესეთი სიმკაცრე. თუნდაც რომ არ ყოფილიყო ის უნარ შეზღუდული და ყოფილიყო აბსოლუტურად ჩვეულებრივი ჯანსაღი ბავშვი ყველანაირი უნარით, მაინც ერთი ბოთლი ლუდისთვის ბავშვის დაკავება ცოტა ზედმეტი სიმკაცრეა. რამდენად ცუცი ბავშვი უკვე გაათავისუფლეს მართალია, მაგრამ თუნდაც ის ორი დღე არ არის სასიამოვნო. შეიძლებოდა რომ ვთქვათ ელემენტარულად სახლში გაეშვათ, განეხილათ მე მისთვის აკვეთი ღონისძიების შეფარდების საკითხი ან არ შეფარდები. იცით ამ საღამოს მე მომიწერ შეხვედრაზე ყოფნა იუსტიციის სამინისტროში, სადაც მიწვეული იყო არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენლები, სადაც ჩვენ აგვიხსნეს, რომ ამ კონკრეტული ბავშვის შემთხვევაში ეს არ იყო პირველი შემთხვევა. პირველი შემთხვევა დაფიქსირდა 14 დღით ადრე, ვიდრე ეს ცნობილი ფაქტი მოხდებოდა და ის გამოიხატებოდა იმაში, რომ ბავშვს ჰქონდა მცდელობა პეიბოქსის აპარატის, ასე ვთქვათ, აგრესიული ამტრევდა და ჰქონდა ფულის გადაცების მცდელობა. ეს მოხდა ღამის 3 საათზე. შემდეგ, როდესაც პოლიცია დაუკავშირდა ოჯახს, მოიძიეს დედა, მგონი, გაუშვა ეს ბავშვი, ასე ვთქვათ, ჩააბარა საკუთარ დედას. დაახლოებით 14 დღის შემდგომ მოხდა ეს მოვლენა და მათ ჩათვალეს, რომ ეს უკვე რაღაც ტენდენციური ხასიათისა რეციდივია და ამ შემთხვევაში რაღაც ღონე უნდა ეხმარათ. ამ შემთხვევაში, გარდა იმისა, რაც მოხდა და როგორც მოხდა, იკვეთება ერთი ძალიან ვიტყოდი სერიოზული პრობლემა იმასთან დაკავშირებით, როგორც ლაპარაკი ჯერ არ არის ექსპერტიზას არ დაუდგენია შეურაცხადობა ამ ბავშვის, არის ლაპარაკი, რომ არის სერიოზული მენტალური პრობლემა, არ ვიცით რამდენად საშიშია ზოგადად ბავშვის საზოგადოებისთვის. გაირკვევა ეს ალბათ, მაგრამ თუ დადგინდება, რომ ის არის დაუშვათ შეურაცხადი, გარკვეული მენტალური პრობლემები და არსებობს გარკვეული რისკები, თუნდაც იმისა, რომ მან თავი დაიზიანოს ან სხვა დააზიანოს, სად შეიძლება იქნას ეს ბავშვი განთავსებული. ეს არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ასეთი ტიპის დაწესებულება ფაქტობრივად საქართველოში დღესდღეობით არ არსებობს. მგონი, ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი, როგორც სამთავრობო, ასევე არასამთავრობო სექტორისთვის და ძალიან დასაფიქრებელი და ძალიან, ასე ვთქვათ, სწრაფად მოსაგვარებელი, იმიტომ რომ ახან პრეცედენტი იყო, ალბათ. მაია, ჩვენ ადრეს გვისაუბრია სხვა გადაცემაში და სხვა დროს იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა კეთდება ამ მიმართულებით, ნამდვილად მიმდინარეობს, თქო, კანონმდებლობის ლიბერალიზაცია. თუმცა მაინც, პირადად ჩემი აზრია, უბრალოდ, რომ მაინც ძალიან მკაცრია. თქო, როდესაც ხა მე არავარ იურისტი, შესაბამისად არ სასამართლოში მქონია საქმე, თქო, სხვა ქვეყნებში, მაგრამ ელემენტარულად, როდესაც წიგნს კითხულობ, ხშირად ხვდები ხოლმე ამ მოზარდების დანაშაულს, თქო, იგივე ამერიკაში და ხედავ, როგორ ისე რაღაც ჯარიმებს უფარდებენ ელემენტარულად, ან თქო, შიდა პატიმრობას ჩვენთან პირდაპირ როგორც წესი გადადის საჯილახსულების დაწესებულებაში. ხო არ ღირს, რომ დავფიქრდეთ, რომ ცოტა რბილად მოვიყოთ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ მით უმეტეს ქვეყანაში სოციალური ფონი ლუდი შეიძლება ცოტა ფუფუნების საგანია, მაგრამ ხო პურის ქურდობაზე ბავშვის დაჭერა ნამდვილად არ შეიძლება არ აღინიშნოს, რომ მდგომარეობა საგრძნობლად გაუმჯობესდა, თუ ჩვენ შევადარებთ დღევანდელ სიტუაციას, თუნდაც 2007 წელს, როდესაც იყო ნულოვანი ტოლერანტობა და საერთოდ ყველანაირი მსუბუქი დანაშაულისთვისაც კი ბავშვებს აკავებდნენ. დღეს ეს შეცვლილი არის, თუ ხორციელდება, თქვენ იცით, რეფორმა, დიდი რეფორმა, არასოწოვათა მართსაჯულების სფეროს რეფორმა, რომელიც სწორედ ითვალისწინებს და მიმართულია ბავშვების რეაბილიტაციისკენ და ამ ბავშვების კანონთან კონფლიქტში მყოფი ბავშვების საზოგადოებაში რეინტეგრაციისკენ და მათ რესოციალიზაციისკენ.
მიდის ეს რეფორმა? აი შეიძლება თქვა რომ კარგად მიდის. ეს რეფორმა მიმდინარეობს, ძალიან ბევრი კარგი რამე გაკეთდა ამ რეფორმის ფარგლებში. გადამზადდა ყველა სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენელი, რომელთაც უხდებათ ბავშვებთან მუშაობა, ეს არის ადვოკატი, ეს არის მოსამართლე, პოლიციელი, მათ ჩაუტარდა სპეციალური ტრენინგები და გადამზადება თუ როგორ უნდა ურთიერთონ ბავშვთან და აი მაია სწორედ წარმომადგენელი იყო ერთ-ერთი ტრენერი აი ამ ტრენინგებზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ის ადამიანები მომზადებული იყვნენ და იცოდნენ ბავშვთან მუშაობის სპეციფიკა. ასევე ამოქმედა ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამა, განრიდების პროგრამა, რომელიც ერთვება, როდესაც სუბუგდანაშაუთან გვაქვს საქმე და იუსტიციის სამინისტრო არის აქ ჩართული და მათი თაოსნობით ამუშავდა ეს პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს განრიდება სისხლ სამართლებრივი დანაშაულისაგან. ასევე თვითონ დაკავების ადგილებში, ვთქვათ, ავჭალის დაწესებულებაში, სააღმზრდელ დაწესებულებაში მიმდინარეობს ინდივიდუალური მუშაობა ყველა ბავშვთან, რომელიც ადრე არ იყო. თვითოულ ბავშვის საჭიროებებს მათ მდგომარეობას სწავლობენ და უდგენენ სამოქმედო გეგმებს, რომელიც ითვალისწინებს სწორედ ამ თვითოული ბავშვის საჭიროებებს და მათ მოთხოვნილებებს, მათ ინტერესებს. გაუმჯობესდა იქ განათლების მდგომარეობა ბავშვების. ასე რომ ეს რეფორმა მიმდინარეობს, შეიძლება იყოს რაღაც ხარვეზები, როდესაც რეფორმა მიდის ყოველთვის არის ხოლმე გარკვეული ხარვეზები, მაგრამ ჩვენ იმედი ვიქონიოთ, რომ ყველაფერი მოგვარდება. ნუ ახლა ჩავთვალოთ, რომ ფაქტურად დამამშვიდეთ, მაგრამ დღეს როდესაც ამ თემაზე მუშაობდი, ვეძებდი რაღაც სტატისტიკურ მონაცემებს, სამწუხაროდ ძველია სტატია, მაგრამ ქალბატონი მაიას მონაწილეობს ამ სტატიაში ერთ-ერთ რესპონდენტად, მაგრამ აი ესეთი სტატისტიკაა, ეს უკვე ოჯახურ ძალადობაზეა ალბათ საუბარი, რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია. მშობლებმა ბავშვთა 79.8%, ნუ 80% დასაჯეს ფიზიკურად, 82% ფსიქოლოგიურად. ოჯახური ძალადობის ფაქტები, როგორც ჩანს, ბევრად უფრო ხშირია, ვიდრე სახელმწიფოდან მოზარდზე ან სახელმწიფოსგან ბავშვზე ძალადობა. ამ თვალსაზრისით, თითქოს ქართველი დედები ყველაზე კარგი დედები არიან მსოფლიოში, ესეთი არსებობს რაღაც სტანდარტული მიდგომა, თქო. მართლაც არის ეს პრობლემა და ეს პრობლემა სწორედ მიდის იქ, რაზეც ახლა ჩვენ ვლაპარაკობდით, ანუ ეს ბავშვები. მე მიწევს მუშაობა სწორედ აი მარასულ წლოვნებთან, რომლებიც სასჯელს იხდიან კანონში კონფლიქტში მყოფ მოზარდებთან და მინდა გითხრათ, რომ მათი ძალიან დიდი ნაწილი არის სწორედ ესეთი ტიპის ოჯახებიდან, სადაც არიან ან ოჯახური ძალადობის შემსწრე, ან თვითონ ყოფილან ძალადობის მსხვერპლი და ეს ძალადობა ხშირად ოჯახის ფარგლებსაც ხდება, ასე შემდეგ. ანუ ეს არის სერიოზული რისკ ფაქტორი. სამწუხაროდ უნდა ვთქვათ, რომ არსებობს ეს პრობლემა დღესდღეობით საქართველოში და ყველაზე სერიოზულად ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა არის ჩვენს აღზრდის ტრადიციებში. და 80-82% შესაბამისად. ანუ ეს მიუთითებს, რომ პრაქტიკულად ყველა, ხა 4/5 მოსახლეობის საუბარი არის განათლებულ კულტურულ ოჯახებზე, ხო? ეს არ არის საუბარი, ვთქვათ, რაღაც პრობლემურ ოჯახებზე, ხა 80%-ში ნებისმიერ ჩვენთანგან ის შეიძლება. კი, ყველა ტიპის ოჯახშია ეს. მე ბავშვი არ ვიცი, მეტრო ბავშვი ამყავს. და ეს კვლევა ჩვენი კვლევაზე დაყრდნობით არის, UNICEF-ის კვლევაზე დაყრდნობით არის, ეს მონაცემები და 70-80%-ში შევიდა ასევე მსუბუქი ასე თქო ტიპის ძალადობის ფორმებით. დიახ, აი როგორც არის მაგათა დაყვირება, წევლა, რომელიც საქართველოსში სათაშორის გავრცელებულია, ასევე წამორწმა და ასე შემდეგ. აი ესეთი ტიპის ძალადობებიც დაფიქსირდა ამ კვლევაში და ამიტომ არის ეს ასეთი მაღალი, თორე ვთქვა, თუ ჩვენ ავიღებთ მხოლოდ რაღაც განმეორებით ფიზიკური ძალადობას, როდესაც აქვს ბავშვზე ადგილი, სადღაც 20-22% ირგვლივ ტრიალებთ, რომელიც ასევე პრინციპში მაღალი არის. ხო, ბავშვი თუ პირობითად მაცივარზე მიძრება და დიდი შანსია, რომ ჩამოვარდეს და დედა მეორე ოთახშია, რომ დაუყვიროს, ესეც შესულია. იცით რა, აი სწორედ ამაზე საუბრობდა მაიაც, რომ თავარი არის ყურადღება მიექცეს აღზრდის პოზიტიურ მეთოდებს და არა ძალადობრივ მეთოდებს. რამდენადაც როგორც ითქვა, როდესაც ბავშვი განიცდის ძალადობას, თვითონ ცდილობს უკვე ძალადობრივი მეთოდების გამოყენება სხვებთან ურთიერთობისას, იგივე სკოლაში, იგივე სხვა გარემოში, სადაც მას უხდება მოღვაწეობა და ეს ცუდია, რასაკურველია, განგრძობიტობას იწვევს სწორედ ამ ძალადობრივი. აი ეს სტატისტიკური მონაცემები თქო განყენებულად არაფერს არ ნიშნავს. თქო სხვა ქვეყნების სტატისტიკას თუ შევადარებთ, სადა ვართ? იცით, ძალადობას ადგილი აქვს ყველგან ბავშვის მიმართ, ხო, ყველა ქვეყანაში ეს პრობლემა არსებობს. ეს პრობლემა არსებობს ყველგან. Ну, მეტრაკლებად ბუნებრივია განსხვავდება ხა მდგომარეობა ქვეყნების და მიხედვით, საქართველოს არ გამოირჩევა მაინდამაინც სხვა ქვეყნებიდან, თუ თქვა შედარებით ახლო. მაგალითად, ბელგიაში გინდათ მითხრათ, რომ ბელგიაში 80%-მა დასაჯა ბავშვი ფიზიკურად და 82%-მა ფსიქოლოგიურად. ეს ბელგიაშიც იგივე ხდება, ნიდერლანდებშიც იგივე ხდება, შვედეთში, ნორვეგიაში, თუ ახლა ჩვენ არ ვედრებით,
Zogat pretenzia ro vart civilizebuli evropuli zaladoba xteba ra shemtkhovshi ratu ari khshir shemtkhovshi bavshi zaladobis msvarpli rodesats arsebobs ra garkouli tipis zalta asimetria kho bavshis misamartit es qoveltvis dargueulia bavshi ari umtseo gamoli nu qovel shemtkhovashi qoveltvis aris am riskis kvesh da ragats tsilat ari kholme tsduneba zalauflebis mkhone mkharistvis ro tken khom შვილი ყავთ ხოლმე და არ უყვირით ყურს არ უწევთ არ წამოვარტყავთ ხოლმე საერთოდ მე ვემხრობე ძალიან ასე თქვა აღდის პოზიტიურ ასე თქვა მეცოც და მე მირჩევნია რომ დავაჯილდოვო და შევაქო და ჩავეხუტო ჩემ შვილებს ყოველი კარგი გადადგმული ნაბიჯისთვის და ასე თქვა წავახალისო ეს ქცევა და ხშირად არ მივაქციო ხოლმე ყურადღება რაღაც და ვიყო კარგი გზამკვლევი მათთვის კარგი ასე თქვა ვიყო ყოველთვის ვერ არ მართან სამწუხარო. ამ 95%-ში არ შედიხარ. თან იმ ქვეყნებში, რომელიც თქვენ ახსენეთ, იქ დაშჯადია ფიზიკური ძალადობა ბავშვზე, თუნდაც ოჯახშიც და იქ თქვათ, რომ მოხდეს ძალადობა, იქ თუნდაც ვიღაც მაინც უჩივლებს ამ მშობელს და ჩვენთან კიდე ცნობადობა არის ძალიან დაბალი. ჩვენთან მოსახლეობა საკმაოდ ინერტულია ამ ფაქტებთან დაკავშირებით. თქვენ გახსოვთ ფიზიკური ოჯახის საქმეში ჩარევა საქართველოში. თქვენ გახსოვთ ფაქტი, რომ ვიყავს ფიზი გაჭორო ამ ამ ჩარევა და რასაც მინდა იმას უზამეს დამოკიდებულება არსებობს და შესაბამისად ამით მოქმედებს მშობელი, მეზობელიც ფიქრობს, რომ ხმა არ უნდა ამოიღოს, მეტყვი რომ ბავშვი მისი. ანუ აქ არის ლაპარაკი ჩვენი ცნობიერების შეცვლაზე და იმაზეც ალბათ რომ ჩვენ ძალადობის ამოცნობა ვისწავლოთ. თუნდაც ძალიან სერიოზულ გართულებებს იწვევს ჰიპერმეურვეობა, რომელიც შეიძლება ჩაითვალოს, რომ არის ძალადობის ფარული ფორმა, რომელიც ყველანაირ ინიციატივას ახშობს. ფაქტობრივად გამოდის, რომ ბავშვს არ აქვს საკუთარი ხელები. ის მოქმედებს მთელი თავისი ცხოვრება, უნდა მოქმედებდეს თავისი მშობლის ხელებით. და ფაქტობრივად უინიციატივო უპასუხისმგებლოა, არ არის აქტიური და მიყვება რაღაც, ასე ვთქვათ, გაკვალულ გზას და ვერ გადაგვიწყობს. ესე უკეთესი უნდა თავენთი შვილი, ეს არის მათი არგუმენტი. და სხვათაშორის ხშირ შემთხვევაში ის რაც მშობლისთვის არის სასურველი შვილი, არის პრობლემური ბავშვი ფსიქოლოგიის, ფსიქოლოგიური თვალსაზრისით. აი, მოკლედ რომ შევაჯამოთ, ესე ვთქვათ, საუბარი. საქართველოს არის ესე იგი გამოჩეული ქვეყანა, ეხლა ამ სტატისტიკის მიერ ცოტა შევშფოთ. შემიძლია დავწუნდე, ანუ ყველაფერი ისე მიდის, როგორც ყველა. შემიძლია გითხრათ, რომ იგივე ჩვენი კვლევებზე დაყრდნობით, ბავშვი, რომელიც დღეს იბადება საქართველოში, არის გაცილებით უკეთეს მდგომარეობაში, ვიდრე თქვათ 10 წლის წინ დაბადებული ბავშვი. ბევრი მიმართულებით იცვლება ვითარება, თქვათ იგივე სულ უფრო მცირე ბავშვი არის ბავშვთა სახლებში. ცირდება ბავშვთა სიკვდილიანობა, იგივე მიმდინარეობს რეფორმა საჯელო ხსრულების სფეროში, რომელიც რეაბილიტაციაზე არის მიმართული. ბავშვთა სახლის ამბავი ეს ძალიან არ არის უმნიშვნელო ამბავი. თქვა თუ 2005 წელს იყო 5000 ბავშვი ბავშვთა სახლებში. დღეს ეს რიცხვი შემცირებულია 250-მდე და წლის ბოლომდე ყველა ბავშვთა სახლი დაიხურება და ბავშვები დღესდღეობით გადადიან ოჯახურ გარემოში, ან ბიოლოგიურ ოჯახებში, ან ცირე ზომის საოჯახო ტიპებში, მინდობით აღზრდაში და ასე თქვა ოჯახურ გარემოში. ეს თავისთავად კარგი მაჩვენებელია. ნაბლებია. ასე რომ ბევრი დაბადების რეგისტრაცია ძალიან მნიშვნელოვანი პროგრესი განხორციელდა. დღეს შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ყველა დაბადებული ბავშვი საქართველოში დაბადებისას მათი რეგისტრაცია ხდება. სკოლამდელი განათლების მხრივ მდგომარეობა იცვლება და უმჯობესდება ჩართულობის, სკოლამდელი ჩართულობის მაჩვენებელი და საქართველოში სხვათაშორის ძალიან ისე არადეკვატურად უყურებს სკოლამდელ განათლებას და მიაჩნიათ ბაღები ვინმესთან ბავშვის დატოვების ადგილად. არა და ეს არ არის ასე, ეს არ არის მხოლოდ ტოების ადგილი, არამედ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თვითონ ბავშვის განვითარებისათვის. თუმცა რასაკურველია აი ამ პროგრესთან ერთად, რომელიც განხორციელდა ბოლო 10 წლის განმავლობაში, არ უნდა დაგვეწყდეს ჩვენ, რომ თქვათ იგივე 25% ბავშვებისა ცხოვრობს იმ ოჯახებში, რომლებიც იმყოფებიან სიღარიბის ზღვარს მიღმა. და ეს სიღარიბე, ეს სოციალური დაუცველობა, ეს ჯერ კიდევ არის პრობლემა და ალბათ სახელმწიფომ უნდა მოახდინოს უფრო მეტი ინვესტირება სოციალურ პროგრამებში, რათა სოციალური დახმარება მიმართული იყოს ამ ბავშვებზე, რამდენადაც პენსიები, რომელიც დღეს ღარებისთან ბრძოლის მთავარი, ასე ვთქვათ, საშუალება არის ბავშვებზე ნაკლებად მოქმედებს და ბავშვთა სიღარიბეზე. ამიტომ მთავარი, მე მგონი, უნდა მიმართულიყოს დღეს სწორედ ის სიღარიბის დაძრევისაგან. ძალიან დიდი მადლობა.